ბუნებრივია, რომ დღევანდელი დღე პირველ რიგში პრობლემებზე სასაუბროც უნდა გამოვიყენოთ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ საქართველოში დაახლოებით ახალგაზრდების 30% არ არის ჩართული არც ფორმალურ ან არაფორმალურ განათლებაში და არ არის დასაქმებული, არ არის ჩართული შრომის ბაზარზე. ანუ ყოველი დაახლოებით ყოველი მესამე ახალგაზრდა დილას იღვიძებს ისე, რომ მას რაღაცა გარკვეული და კონკრეტული გეგმა არ აქვს. ეს არის ძალიან სავალალო და ძალიან, ასე ვთქვათ, სამწუხარო რეალობა და ჩვენ საზოგადოებამ პირველ რიგში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შევქმნათ პირობები, რათა ყველა ახალგაზრდის პოტენციალი იყოს სრულად გამოყენებული ამ ქვეყანაში, ვინაიდან ეს პოტენციალი არის სწორედ მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის. ამისათვის ცნობილია, რომ საკმაოდ მრავალფეროვანი პროგრამები ხორციელდება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორების დაფინანსებით. საქართველოს მთავრობას აქვს მიღებული, პარლამენტს აქვს მიღებული ახალგაზრდული პოლიტიკის კონცეფცია. 2020 წელს ახალგაზრდული სტრატეგია ამ პოლიტიკაზე დაყრდნობით მისი განხორციელებისთვის ბოლო ფინალურ სტადიაშია და იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე ისიც იქნება მიღებული, რაც შექმნის საფუძველს იმისათვის, რომ ძალიან დაგეგმილად, სტრუქტურულად და მიზანმიმართულად განხორციელდეს ღონისძიებები იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, გადაიჭრას ის პრობლემები, რაც საქართველოს ახალგაზრდობის წინაშე დგას. რა ღონისძიებებზეა საუბარი, ქალბატონელა? აი, რა უნდა გაკეთდეს, რა გაკეთდება იმის შემდეგ? პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ის ღონისძიებები, რომელიც უკავშირდება ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუტის დაფუძნებას და მის გაძლიერებას და მის, ასე ვთქვათ, ინტეგრირებას და ჩამაგრებას ადგილობრივი თვითმმართველობის სტრუქტურაში და მის ირგვლივ გარკვეული ეკოსისტემის შექმნას, რომელიც ახალგაზრდულ მუშაობასთან არის დაკავშირებული. აქ, რა თქმა უნდა, მოიაზრება ახალგაზრდებისთვის არაფორმალური განათლების სივრცეების და შესაძლებლობების შექმნა და ახალგაზრდების მონაწილეობის მექანიზმების შექმნა ადგილობრივ და ცენტრალურ დონეზე და სხვადასხვა უნარების ცოდნის განმავითარებელი პროგრამები, მათ შორის დასაქმების მასტიმულირებელი, დასაქმების უნარჩვევების, ასე ვთქვათ, მასტიმულირებელი პროგრამების განხორციელება და ყველა ის პროგრამა, რაც ხელს უწყობს ახალგაზრდებს, რომ შეიძინონ ახალი ცოდნა, უნარები, რათა თავადაც გამოავლინონ მათ წინაშე არსებული პრობლემები, მიიტანონ ის გადაწყვეტილების მიმღებებთან თავიანთი ადვოკატირების საშუალებით და ამგვარად გარკვეულწილად დააყენონ ესაკითხები ქვეყნის და მათი თემების განვითარების დღის წესრიგში. ქალბატონელა, ჩვენი ორგანიზაცია საუბრობს იმაზეც, რომ აი საქართველოში უმეტესწილად დაუკმაყოფილებელია მოზარდების და ახალგაზრდების საჭიროებები რეპროდუქციული და სქესობრივი ჯანმრთელობის სფეროში. ხო, აი ამ კუთხით რა პრობლემები არსებობს და როგორ ფიქრობთ, რა არის გასაკეთებელი, რომ მდგომარეობა შეიცვალოს? ამ ხრივაც საკმაოდ დიდი გამოწვევებია, ვინაიდან არ არსებობს ახალგაზრდებისადმი კეთილგანწყობილი რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისები. ასეთი სერვისები არ არის დაფინანსებული სახელმწიფოს მიერ, არ არის დაფინანსებული ოჯახის დაგეგმის სერვისები, თანამედროვე კონტრაცეპტივები. ასე რომ აქაც ძალიან დიდი გამოწვევებია. ახალგაზრდებისადმი კეთილგანწყობილი სერვისები მოითხოვს სხვაგვარ მიდგომას, მოითხოვს კონფიდენციალობის დაცვას, მოითხოვს განსაკუთრებულ უნარჩვევებს რჩევის მიცემისთვის და კონსულტირებისათვის ექიმებისგან, გარკვეული გაიდლაინების არსებობა. სამწუხაროდ ეს ყველაფერი არ არის ამ წუთში ხელმისაწვდომი ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუ სახელმწიფო ამ მიმართულებითაც გადადგამს ნაბიჯებს, მით უმეტეს რომ ასეთი ვალდებულებები აღებულია დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობის სტრატეგიის ფარგლებში 2017-2030 წლების მანძილზე. გარეს მოსახლეობის ფონდი ყოველთვის მზად არის, რომ სახელმწიფოს შესაბამისი, ასე ვთქვათ, სურვილის და ნების შემთხვევაში გაუწიოს ტექნიკური დახმარება ამ მიმართულებით.